სხდომის გადადების შემდეგ მოსამართლეებმა, რომელთა მისამართითაც ბრალდებები გაჟღერდა, წერილობითი განცხადება გააბრწელეს. ლალი ფაფიაშვილი, ზაზა თავაძე და ოთარ სიჭინავა არ შემდგარ სხდომაზე პასუხისმგებლობას საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს აკისრებენ. მათი მტკიცებით, გიორგი პაპუაშვილისთვის სამი დღით ადრე იყო ცნობილი, რომ დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრის გამო ისინი 2 აგვისტოს ჩანიშნულ სხდომას ვერ დაესწრებოდნენ და სხდომის გადადება პლენუმისთვის მისაღებს სხვა დროისთვის თხოვეს, თუმცა გიორგი პაპუაშვილმა შესაბამისი ზომები არ გაატარა. აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრის სურვილს კი მოსამართლეები საკონსტიტუციო სასამართლოს ირგვლივ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შესახებ ინფორმაციის მიწოდების მიზნით ხსნიან. თავაძის სიჭინავას და ფაფიაშვილის წერილობით განცხადებას გიორგი პაპუაშვილმა არ უპასუხა. საკონსტიტუციო სასამართლოს სამმა მოსამართლემ, ლალი ფაფიაშვილმა, ზაზა თავაძემ და ოთარ სიჭინავამ, საკონსტიტუციო სასამართლოს ირგვლივ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შესახებ ინფორმაციის მიწოდების მიზნით 2016 წლის 2 აგვისტოს გამართეს შეხვედრა საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. აღნიშნული ღონისძიების დაგეგმვიდან გამომდინარე, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს ჯერ კიდევ ამა წლის 30 ივლისს ეცნობა საკონსტიტუციო სასამართლოს რამდენიმე მოსამართლის მიერ, რომ ისინი ვერ მოახერხებდნენ 2 აგვისტოს დაგეგმილი კონსტიტუციური სარჩელების განხილვაში მონაწილეობას და ეთხოვა საქმის განხილვის გადადება პლენუმისთვის მისაღებ სხვა დღისთვის. სამწუხაროა, რომ ჩვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ დროულად არ მიიღო გადაწყვეტილება სხდომის გადადებაზე, არ უზრუნველყო მხარეების დროულად გაფრთხილება აღნიშნული შესახებ, რაც უზრუნველყოფდა უხერხულობის თავიდან აცილებას.